21 მარტიდან ფოთი თბილისის მატარებელი შეცვლილი გრაფიკით იმოძრავებს, როგორც გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული, მატარებელი ფოთიდან 9 საათსა და 45 წუთზე გავადა დედაქალაქში, 15 საათსა და 22 წუთზე იქნება, ხოლო თბილისიდან 18 საათსა და 10 წუთზე გამოვადა თბილისში, 23 საათსა და 57 წუთზე ჩამოვა. Აღსანიშნავია, რომ მატარებლებში კვლავ მოქმედებს COVID რეგულაციები, კერძოდ მგზავრობის განმავლობაში აუცილებელია პირბადის დარება.